სადაც მინდა ვისაუბრო არის პრობლემა, რომელიც პანგის ხეობაში განსაკუთრებით ყველას აწუხებს. თავს გრძნობთ ისე თითქოს რაღაცა ჩაკეტილები ვართ საქართველოს საზღვრებში. ვერ ვახერხებთ ვერანაირად საზღვრის გადაკვეთას. ერთია მოაგვაროს თუნდაც ვიზა რაღაცა სხვა და მეორეა უბრალოდ დიდი ალბათობით იმას არ გაუშვებენ საზღვარზე და ისე უკან მოაბრუნებენ. მარი თურქეთში გადასვლაზე, ეგ იქ შეიძლება იფიქრონ, ლოგიკურია ხო, რაღაცა იქ გადინება ხდებოდა და ამიტომ შეიძლება რაღაცა გაატარო. თუმცა თუნდაც რუსეთის ფედერაციაში გადასვლაზე, თუნდაც მაგალითად თბილისის აეროპორტში ჩვეულებრივად მაგალითად ჩემი მიმართულება იყო გერმანია და მანდაც იგივე პრობლემა იყო. ანუ რეალურად არ აქვს მნიშვნელობა რომელი მიმართულებით, ანუ რომელ მხარეზე გადიხარ, უბრალოდ თუ ხარ მაგალითად ადგილობრივი, ანუ პანკისელი, მაშინ შენ ეს პრობლემა უეჭველი გეკნება. მე როცა შემეკნა პრობლემა, არ მიშვებდნენ და დიდი ამბები მქონდა აეროპორტში, ზუსტად იმ აეროპორტში 2-3 დღის მერე ესენი უბრალოდ გავიდნენ, ანუ რაღაცა მთელი პასპორტი არ ჰქონდა, ერთ სრულწლოვანი არ იყო და ანუ ასე გავიდნენ უბრალოდ სერიაში. მე ვერ ვიკებ, მართლა ვერ ვიკებ და ეს არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ცოტა ისეთი ცუდი მომენტი რა, როცა მე არ იცი, არ გესმის რატო ხდება, მაგრამ ხდება და თან რატო არიან ეს ადამიანები აგრესიულები, ხო, ამ საზღვარზე, როცა რაღაცას ეთქვი. მინდა და არ გიშვებ. და თუ მინდა, ეხლა ჩაქსვან და პრობლემა გაქვს რამ და რაღაცეები, ხო, აი ვერაფერს ვერ გააკეთებ.